ახალი კეტები და თესლი შავი ზედა. ნახეული ჯინსები შიგ შარვალში ბერეტა. დატოვე ბიჭო ნომერი. ნომერი დატოვე ბიჭო და დაგირეკავ. 593 58 40 52. კაი დრიბლინგი აქვს, აი. სწორი ფეხები, კარში მაგრა ურტყავს. ამასთან რონალდინიო ჭიჭვეიშვილია. 1000 ევრო დედთვეში ერთხელ უნდა ჩამიდო ჯიბიში. მამაო ანუ ქრისტე გამხდარი იყო შენ რამ გაგასუქა. მე მომეჩვენა რომ ნიკა მელია მიმუქრებოდა. ნიკა მელია ჩემზე დიდია ფიზიკურად. ჩემზე მორება შეუძლია. მე პარლამენტის წევრი ვარ, მაქვს იარაღის ტარების უფლება. მანდიტები რა ხარ მანდიტები? მოდი შემსკენ ორი ვაშკაცი. მოვკიდე ორივეს ხელი ვისწავლე და სად გადავარ და კაცმარის. ეს ჩვეულებრივი თემაა, ანუ საწავა ხო დღეს არა ხვალ დავაკავებთ. ამ ხვრელშიც ვიყავით უფროსად და იმ ხვრელშიცა და მაგრიტი! თუ არჩევნები გაყავდა აქ რას აკეთებთ? ენაკ საიდან გაჩდი? შე ბარაქიანო შენა. ვფიქრობ, რომ პარლამენტში შეიძლება, რომ თუ არ არის ინსტრუმენტი, შეიძინონ და ამაზე ვიფიქროთ და მეც დაუკრავ. გადატრიალება უნდა მოახდინო მეწყვილობას. ახ, მუსიკის როლი პირველ წელს გაჩქარებაში. ამ საქმიდან 2000 მანიცი მე მინდა ჩემთვის. ძმები ხართ? ხართ. გამიგებთ? გამიგებთ. მე აღარ ვაპირებ კონსულტაციების მიცემას გუნდისთვის და გუნდის წევრები მე ძალიან კარგად იციან. არც ერთნაირი კრიტიკა ჩემგან ათი არ მოხდება, არ მოხდება ჩემი საჯარო გამოსვლა. მე საჯაროობას ვწვეტ. ძველია 200 შეშა არა. შეშა არ არის. შეშა არა. ხალხი უშიშოდ დარჩა. უშიშოდ დარჩა. ნიკა მელიას დღეს პროკურატურაში ელოდებიან. ეგ ისეთი აჩაინი ვინმე ეგრე იოლად მილიციაში ვერ წაიყვან, ვერა. მაშ? ავტომობილს 90 ლიტრის მოცულობის აუზი აქვს, თუმცა მერი ამტკიცებს, რომ აქ 130 ლიტრის საწვავი ეტევა. აი, თქვენი ფანტაზიური დედები უნდა თუ არჩევნები გაყავდა აქ რას აკეთებთ? ეს დიდი მინდორველი შენია. ეს ხაროტა, ეს მინდორი ჩემია. ეს ლამაზი ყვავილები შენია. ჩემია, შენია, შენია.